აუ, კიდე უკან მოგვყვება ეს კაცი და რა გავაკეთო? მეშინია უკვე ძალიან. გოგო, რო გამოველაპარაკოთ იქნებ ნაცნობია. მიხედავები რა უნდა გამოველაპარაკოთ, ტიპი 10 წუთია მოგვყვება უკან. იქ უყავს ზუსტად სადაც ჩვენ. სადმე ხო არ შევიდეთ? აუ, ციცაკის სპრეი მაინც წამომეღო. ხო იცი ერთხელ ეგ რო შევაცხე ოქროაშვილს შხობის დროს თვალებში ძალიან აეწვა. რა დროს ოქროაშვილია მიღადავები? მოვიფიქრე, შენ ხო გაქვს SafeUs აპლიკაცია? გახსენე მიდი დროზე. დააჭირე სოს ღილაკს და ეგრევე დედაშენს გაეგზავნება შენი ლოკაცია, მოვარდება მანქანით. აუ, ბაზარი არა. აკონტროლე შენ არ გამოჩნდეს ეგ კაცი. ეგ გავაკეთე. აუ, მეშინია სამად შეგაყავამ და შიშმა ერთდროულად რამე საშინელება არ დამართოს. რა უნდა დაგმართოს? ჩავიფსა. აუ, ძალიან მაგარ ვიდეოს გადაგიღებდი. აუ, ის კაცი მოდის. აუ, მოვიფიქრე, ვითომ ტურისტები ვართ და ქართული არ გვესმის. ინგლისურად რო დავილაპარაკებით, დროს გავწილავთ. გამარჯობა გოგოებო, რატო დადიხართ ამაღამ მარტო, ტუ არ გეშინიათ? We are tourists და თავი დაგვანებე რა. საღოლ ძალიან მაგარი ხარ. აუ, ძალიან მევასება გოგო რო პასუხობს ინგლისურად რა. იცი რამე კიდე? კი, იცი, ახლა ეს ამარტყვა სადაც საჭიროა. და თუ არ გინდა რომ გოგლი მოგლი გავაკეთო, ახლავე აქედან დააღვიე. მძიმე არტილერიაც მოვიდა. აქ ვართ მარინა დეიდა. სად გარბიხარ ტო? ჭმორი ეს.